და იცმოდეს ახლა, ხო? დიახ. ავადიდებ თქვენის ნებართ ეკრანს. Მოგესალმებით ყველას. მე გახლავართ ანანო შანავა, ეროვნული სასწავლო გეგმის დანერგვის კოორდინატორი და წარმოგიდგენთ დღეს თემას მასწავლებლის და მოსწავლეების ურთიერთობებზე. მოკლედ, როგორც ყველა ვიცით, ანუ ჩვენი კვლევის მიზანი ნიკომაც სწორად აღნიშნა, რომ იყოს სასკოლო საზოგადოების წევრთა სამხედროების შესწავლა, სხვადასხვა აქტუალურ თემებზე და ზოგადად სასკოლო გარემოს შესწავლა და როგორც იცით, სიღრმისეული ინტერვიუ ჩავატარეთ ნახევრად სტრუქტურირებული კითხვის საშუალებით. ჩემი რესპონდენტი გახდათ საბაზო საშუალო საფეხურის პედაგოგი, გერმანული ენის მასწავლებელი, რომელსაც სკოლაში მუშაობის 20-წლიანი გამოცდილება აქვს. მთავარი თემა, საკვანძო თემა, რომელიც მის ნარატივში გამოიკვეთა და მუდმივად აქცენტს აკეთებდა და აპელირებდა, ეს იყო მასწავლებლის როლი, მასწავლებლის პიროვნული მახასიათებლები, თუ რა როლი აქვს მას მოსწავლეებთან ჯანსაღი ურთიერთობების ჩამოსაყალიბებლად. ასევე გამოიკვეთა გარკვეული ქვეი საკითხები, ასე ვთქვათ, რომლებიც, როგორც ხედავთ, ამ სქემიდანაც კარგად ჩანს გარკვეულ ურთიერთმიმართებაში და კორელაციაში ერთმანეთთან. თუნდაც რო ავიღოთ ეფექტური კომუნიკაცია და სწორი კომუნიკაციის დამყარება, თავის მხრივ შეიძლება ამან გავლენა იქონიოს გაუმჯობესებულ, ანუ სასურველ ქცევაზე და სწავლისადმი დადებითი დამოკიდებულებაც ჩამოაყალიბოს და სწავლის პიროვნული განვითარებაც, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ქვეთემა იყო, რომელზეც მასწავლებელი აქცენტს აკეთებდა და შევეცდები კონკრეტული ნარატივის საფუძველზე გავშალო, ასე ვთქვათ, ეს თემთავარი თუ ქვე საკითხები. ანუ როდესაც მასწავლებლის პიროვნულ მახასიათებლებზე გაკეთდა, ანუ ამაზე, როგორც გითხარით, ძალიან ხშირად აკეთებდა აქცენტს მასწავლებლის როლზე, რომ სწავლა მარტო არ არის საგნის სწავლა და უფრო მეტია, ამასთან დაკავშირებით ესეთ რაღაცას ამბობს და თქვენის ნებართვით წავიკითხავ მის ნარატივს. ძალიან ბევრი კარგი ადამიანი გაიზარდა, მე ასე მგონია და პატარა წვლილი ჩვენც გვაქვს ამ თვალსაზრისით. ძალიან მეწინააღმდეგებოდი კვლევებს, ერთ-ერთი საერთაშორისო კვლევის თანახმად სასწავლო პროცესში მასწავლებელ 7-8% აქვს, ხოლო უფრო დიდი ზეგავლენა აქვს გარემოს, ინტერნეტს. მასწავლებელი ფაქტობრივად გზის მაჩვენებელი და გამკვლავია. ძალიან ვეწინააღმდეგებოდიო ამ მოსაზრებას, რადგან მაინც მიმეჩნდა, რომ მასწავლებლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მე მივხვდი, რომ კი ზუსტად 7-8% აქვს სწავლების თვალსაზრისით, იმის მერე რაც არის დანარჩენი სულ მასწავლებელია და ამაში გულისხმობ და ძალიან კაფიოდ ჩანს ეს, რასაც გულისხმობს პიროვნულ მახასიათებლებს, დობის ჩამოყალიბებასა და უპირობო სიყვარულს. ამ დობის ჩამოყალიბებას და ამ თემას კიდევ პრო გავაგრძელებ, ამიტომ რომ ამაზე აკეთებს ასევე ძალიან მნიშვნელოვან გზავნილს და აქცენტს, რომ ეფექტური კომუნიკაციაზე, როდესაც საუბრობთ, რომ რატოა მნიშვნელოვანი მოსწავლეებთან ურთიერთობის დროს ეფექტური კომუნიკაცია და რაში ეხმარება პედაგოგს, ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც მოსწავლესთან არის ნდობის მომენტის ჩამოყალიბება. ეს ნდობლობის მომენტი არ უნდა ქონდეს მოსწავლეს, რადგან სხვანაირად ის არის სწავლის, ვერ ისწავლის, ძალიან ხშირად აკეთებს ამაზე აქცენტს, არის სწავლის, უბრალოდ მაინც მიმოჩნია, რომ მოსწავლეებს ჭირდებათ ძალიან ბევრი პატიებაო. ასევე მოყავს კიდე ამასთან დაკავშირებით ესეთი ამ კომუნიკაციასთან მიმართებით ესეთი პაციენტი, ანარამასაც წაგიკითხავთ, მოსულანო ჩემი პრაქტიკის დასაწყისში, ეხლა უფრო და უფრო ნაკლებად, მაგრამ ყოფილა, რომ შეერები მოსულან ბავშვები და ისეთი ამაყები, წესიერები, კარგები, არც უთქვამთ, რომ შეან რაღაც, მაგრამ მასწავლებელი ამ ყველაფერს გრძნობს და თუ არ გრძნობს, მისი ადგილი სკოლაში არ არის. ამ დროს ათეს რაღაცებს ვიგონებთ, რომ აი რა უნდა გავაკეთო ისე, რომ არც მწყვადი დავწვა და არც შამპური, არც თავმოყვარება შეულახო, არა და თვალსაც ვერ დახუჭავ ამაზე. და აქ ძალიან კარგად ჩანს მასწავლებლის ეს პიროვნული მახასიათებლებით რეალურად განდაეფ კომუნიკაციისა, თუ როგორ უნდა მოაგვაროს ეს საკითხები, ხო, თანაგანს და ემპათიის და ზრუნველობითი დამოკიდებულება, რომ როგორ უნდა გადაჭრას უმტკივნეულად ესა თუ ის პროცესები მოსწავლეებთან ურთიერთობის დროს. და ამ ნარატივს გავაგრძელებ კიდე, მოყავს ესეთი кейси, როდესაც მის მოსწავლეს, ხა რბილად რო ვთქვათ, არ ქონდა ვთქვათ კარგი ეკონომიკური მდგომარეობა და ეს მოსწავლე თავს იკავებდა ექსკურსიაზე თანატოლებთან, მოკლედ ვერ ახერხებდა თავისი ფინანსური მდგომარეობის გამო წამოსვლას და ეს მასწავლებელი ინტერესდება ამ კონკრეტული მოსწავლის ბედით, ცდილობს გამოიკვლიოს რა, როგორ და ცდილობს რაღაცები ისე დაორგანიზოს და აქაც ჩანს მისი კომუნიკაციური სტრატეგიების ცოდნა და მოქნილობა, იმიტომ რომ ნახეთ,
ესე ამასაც წავიკითხავ, შეიძლება ცოტა პათეტიკურად ჩანდა ეს ანიგრძნობოდა ეს ტონი, მაგრამ ფაქტი ისაა, რომ ამ პრობლემას ის აგვარებს. მე გამოვიკვლიეო, ამბობს ეს მას პედაგოგი, ამბობს ის მდგომარეობა სოციალური და ერთი სიტყვით ასეთი რამე მოვიფიქრე, მე თვითონ სახლი მაქვსო უფლის ციხეში, мама პაპისეული და მოკლედ იქ ერთლარიანი ექსკურსია დავარქვი და მატარებლით წავიყვანა ეს ბავშვები. ჩვენ სოფელში ჩერდება ეს მატარებელი და ვიფიქრეო, რომ იქ ავიყვანთ ხო უფლის ციხეში და ჩვენთვის ვისაც სახლი გვაქვს იქ შესვლა უფასოა, ისე საკმაოდ სოლიდური თანხახის ეხლა და რომ ჩავედი იქ ვთხოვეო, რომ მოკლედ ჩემი მოსწავლებისთვის თუ შეიძლება რომ გამონაკლისი დაეშვათ და იქ აგუშვეს და გიდობა მე თვითონაც გავუწიე ამ ბავშვებს. შეიძლება ცოტა ისე ჩანდეს რაღაცა გაზვიადებული ან რაღაცა პათეტიკური, მაგრამ ფაქტია რომ მოახერხა თავისი მიდგომით და მოქნილობით ამ პრობლემის გადაჭრა, ასე ვთქვათ და კარგად დაასრულა ეს ამბავი, ამ ასაც გავაგრძელებ, როგორ დამთავრდა მთავარი პერსონაჟის ამ ისტორიის ბედი, რომ ამ სიტყვებით ვერ აქვს წერ, ამას ვერ მოყვები, ეს უნდა განიცადო და ზუსტად ასეთი რაღაც მოხდაო. მაგის მერე კიდე უფრო დაუმძიმდა ამბავს მდგომარეობა, ნუ ის სახლი სადაც ცხოვრობდნენო დაეწვათო, ბებიაც გარდაიცვალა, მაგრამ მე ძალიან მიხარია ის, რომ ეს ბიჭი კარგზეზე დააწავიდა, იმიტომ რომ სპორტს მიყვა ხელი, მეცხრე კლასიდან გამოვიდა და ბავშვებს აჭიდაობს და მშობლებიც ფულს იხდიან. ასე რომ ცუდი გზით არ წავიდა და მიხარიაო რომ ამ ბავშვის ცხოვრებაში რაღაცა ნათელი იმ პერიოდში ნათელი დღეები ნამდვილად იყო ჩვენი სახითო. მოკლედ აქ ჩანს მასწავლებლის ეს პიროვნული თვისებები, როგორ დაეხმარა მას ამ კონკრეტულ შემთხვევაში. როდესაც თავიდან გვახსენე კიდევაც, რომ პიროვნული განვითარება მოსწავლის ესე ძალიან მნიშვნელოვანია თავისთავად და მასწავლებლის როლი, ეგრეთ წოდებული როლური მოდელი, როგორ აისახება დადებითად ამ პროცესში. მოკლედ ესეთი кейსია, რომ დამრიგებელი კერა და დამლაგებელი უკაცრავად რომელიც სუდად ხდება იმის გამო რომ მასაც არ აქვს ესე ვთქვათ ხარბიულო მდგომარეობა და ნუ გადაწყვეტენ პედაგოგი და ბავშვები ერთად რომ რაღაცა საჭმელი მოიტანონ და გაუნაწილონ და ასე შემდეგ. მოკლედ თავბრუდ დაეხო და თითქოს წაიქცა და ვკითხეთ რა მოხდა და რაღაც რა ვიციო რა მომივიდაო სამი დღე არ მიჭამია საჭმელიო. ერთი სიტყვით მე და ჩემი ბავშვების სურვილი გადაწყვეტეთ ყოველას რაღაცა რაც ქონდა სახლიო წამოგვეღო. შემოვიდა მეორე დღეს 5-6 მაგიდაზე იყო იმდენი საჭმელიო საჭმელზე აქ საუბარი არის მათ გულისხმიერებაზე იყო, მე მინდოდა რომ მათ ეგრძნოთ და ესწავლათ, რომ როდესაც შენ არ ხშია და მარტო ანუ შიმშილზე არ არის, შენ როდესაც კარგად ხარ უნდა იცოდე რომ შეიძლება შენს გვერდით იყოს ვიღაცა ვინც ვერ არის ისე კარგად როგორც შენ ხარ და ყოველთვის უთანაგრძნო უნდა მას, რადგან ადამიანი ცხოვრებისგან ზუსტად მაგით განსხვავდება და მთელი ჩემი ცხოვრება ამისით მივდიოდიო რომ ეს ეგრძნოთ მათ და სწავლა მარტო გერმანული სწავლა არ არის და არც ქართული სწავლა არ არის სწავლა, ესე იგი სწავლა ცოტა სხვა რაღაცაა და ნუ ამ კონკრეტული ასე ვთქვათ მოდელით კარგ ასე ვთქვათ მაგალითს მისცემდა ის თავის მოსწავლეებს და პიროვნული და მორალური განვითარება ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანია სწავლასწავლების პროცესში დამეთანხმებით ყველა. რაც შეეხება გამჯობესებულ ქცევას, ესეც ვაღნიშნე თავიდან, თავისი პრაქტიკის ასე ვთქვათ პერიოდში ყავდა მოსწავლე, რომელიც აი მასწავი კითხავ ახლა რაც მოხდა, ძალიან მოკლედ ერთი მოსწავლე ადგაო და ფეხები დამიდო მაგიდაზე. ეხლა ისეთი პერიოდია, მაგრამ მაშინ ჯერ კიდე 20 წლის წინ მაგიდაზე ფეხები დადებული მოსწავლე უცნაური იყო და ესე მითხრა, რომ მე იციტო ვისი შვილი ვარ, რომ მოკლედ ვიღაცა მითხრა, მე რე ვიკითხე ვინ არის მეთქი, ამიტომ მე რასაც გეტყვით იმას გააკეთებდი. ასე მითხრა პირდაპირ თუ არაო და იქ აქ ვერ შემოხვალთ გაკვეთილზე, ვერ ჩაატარებ. ნუ მოკლედ აქაც ესეთი სწორი სტრატეგია შეერჩია, სწორი კომუნიკაციით გაესაუბრა მოსწავლეს, დაელაპარაკა ანუ მაქსიმალურად დაუახლოვდა მას ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით და საბოლოოდ ეს ამბავი წდება ისე როგორც წდება, ეს ამბავი მთავრდება იმით, ეს უკვე ციტატა, რომ ამ გოგოს გერმანული წიგნი დარბეული დაქონდაო მარტო სკოლაში და სწავლობდა გერმანულს და ესე მითხრა, იმიტომ მაქვს ეს წიგნი დარბეული, რომ თქვენ შეურაცხყოფილად თავი არ იგრძნოთ, თორემ დიდად გერმანული მაინც არ მიყვარს. ანუ ეს კონკრეტული შემთხვევაც წარმატებით დასრულა სწორი კომუნიკაციით და აქ რა თქმა უნდა მას თავისი პიროვნული ნული მახასიათებლები დაეხმარათ, მენის ვალდებულება, ნების ყოფა და ასე შემდეგ. ხა აღარ გავაგრძელებ ამას
და ძირითადი მიგნებები. მოკლედ ამ მოყოლილი ნარატივიდან და გარკვეული кейსებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ და რა გამოიკვეთა, რომ სწავლების პროცესში მნიშვნელოვანია მოსწავლესა და მასწავლებელს შორის ნდობის მომენტის ჩამოყალიბება, რომელიც ჯანსაღი ურთიერთობების საფუძველი შეიძლება გახდეს. რესპონდენტის მიერ დასახელებული кейსები ადასტურებს იმას, რომ მოსწავლეებთან ჯანსაღი ურთიერთობების ჩამოსაყალიბებლად მნიშვნელოვანია მასწავლებლების საკომუნიკაციო კომპეტენციის და ემოციური ინტელექტის უფრო მეტად განვითარება, რაც თავის მხრივ ხელშეუწყობს პოზიტიური სასწავლო გარემოს შექმნას და ბოლოს მოსწავლეებთან ურთიერთობის დროს მასწავლების ეგრეთ წოდებული როლური მოდელი დადებითად აისახება მოსწავლეების პიროვნულ და მორალურ განვითარებაზე და ეს უკვე ვთქვი, რომ სწავლების პროცესში მოქალაქით აღზრდა ეს არის უმთავრესი მიზანიც და ამოცანაც და ძალიან მნიშვნელოვანი, ასე რომ მოკლედ სულ ეს იყო ჩემი ძირითადი მიგნებები და დიდი მადლობა ყურადღებისთვის.